60000 ახალი ინფიცირებული დღიურად. Ეს განცხადება ამირან გამხრელიძეს 2020 წლის მარტში რომ გაეკეთებინა, ალბათ მთელი ქვეყნის მოსახლეობას გული შეტევა დაგვემართებოდა. Პირბადის დეფიციტის გამო ხელნაკეთ თუ სხვადასხვა ნაჭრისგან სახლში შეკერილ პირბადებს კიდევ უფრო მჭიდროდ მოვიჭერდით ცხვირზე და საგულდაგულოდ სპირტით დამუშავებულ ხელებს კიდევ უფრო მეტი დაკვირვებით დავიდეზინფიცირებდით. Მოსახლეობა პანდემიასთან ცხოვრებას ისე შეეჩვია, მგონი ზოგს აღარც უნდა რომ დასრულდეს. Agar guașinep ყოველდღიური statistică. Vegar viezrept imas rom katastrofuli statistikis miqma realuri adamienebi arian da isini martla iqubebian. Imdenad gauperulda es pandemia rom mzat vart is ubralo gripadats ki gamovatskhadot. Am dros mtavroba pandemias ukve meore tselia ver martavs, imis miuxedavat rom amistvis 2021 tsels 2 miliardamde lari dakharja. Საქართველოში დაახლოებით 16 დღეში კორონავირუსის მეექვსე ტალღის პიკი დაიწყება, რომელიც როგორც ეპიდემიოლოგები ამბობენ, მის წინამორბედებთან შედარებით ყველაზე რთული იქნება. Როგორ გაუძლებს საქართველო დღეში 60000-მდე ინფიცირებულს მაშინ, როცა სულ რამდენიმე თვის წინ დღეში 6000 ინფიცირებულზე ჯანდაცვის სექტორი სრულად იყო პარალიზებული. Ბოლო მონაცემებით პანდემიის დაწყებიდან დღემდე 14449 ადამიანი დაუკარგეთ. Am დროისთვის სიკლს ხელოვნური სუნთქვის აპარატზე შეერთებული 293 ადამიანი ებრძვის. Ანი არველაძე, ომიკრონის მოსალოდნელი ცუნამის შესახებ. Შეიძლება იყოს დღიურად 60000-მდე შემთხვევა. Ჩვენმა სისტემამ ძალიან ეფექტიანად გაუძლოდა მართა ეს დიდი გამოწვევა. Შეიძლება იყოს დღიურად 60000-მდე შემთხვევა. ზოგადად საქართველოს ნაირი ქვეყანა მეორე მსოფლიოში არსა და არ არის. Იქიდან გამომდინარე, რომ დღეს საქართველოში კანონია, რომ უპირბადო ადამიანი ქუჩაში როდესაც მოძრაობს, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ვალდებულები არიან, რომ ისინი დააჯარიმონ, რადგან ეს კანონია. Ახლა ვეცდები პატარა ექსპერიმენტი ჩავატარო. Აქ ყველაზე მეტი ადამიანი სადაც გადაადგილდება, ვეცდები უპირბადოდ რამდენიმე წუთიან დრო დავყო და ვნახოთ, როგორ რეაგირებას მოახდენს ამაზე პატრული, რომელიც აქვე დგას და ფაქტობრივად ყველაფერს ხედავს. Ეცეთ რა მაინტერესებს, ძალიან დიდი ხანია აი აქ ვთქვავარ პირბადის გარეშე. Და როგორც ვიცი, თქვენ უნდა აკონტროლებდეთ იმას, რომ ხალხს პირბადე ეკეთოს ქუჩაში. აი მაგალითად, რატო არ დამაჯარიმეთ? Ან რატო არ აჯარიმებთ ხალხს, ვისაც პირბადე არ უკეთია რო დადიან? Ara, urat cum am dat ușe gneva, zic că te-a făcut absolut tot. Tu vrei să mai întârzi, dar chiar îmi pui bista ce era în hotu ara isă. Când cu gata, chiar când cu gata, cu program de nimeni să, tu vrei să cu gata, ta, e greșit de urmă. Dar chiar îmi pui, vei va forțe de pamete. Mă clă drăguț că vor cuiet. Ასეთი რაღაც გითხრა პატრონმა, რომ ისინი ჯარიმებს ვეღარ წერენ. Ასეთი რეკომენდაცია არის, რომ პირბადე ყოველას უნდა ეკეთოსო, თუმცა ჩვენო ჯარიმებს აღარ წერთო. Ეს არის, რომ ადამიანების თვითშეგნებაზეო. Მოკლედ, კანონი არის თუ არა იმის, რომ ჯარიმები უნდა დაწერონ და ხალხს უთხრან, თვითონაც არიციან, მაგრამ მოკლედ, ფაქტი ის არის, რომ პირბადე ყოველას უნდა ეკეთოს, რადგან არის პანდემია, არის ომიკრონის შტამი, რომელიც 7-ჯერ უფრო გადამდებია, ვიდრე კოვიდის სხვა შტამები. Დღეს საქართველოში პირბადის ტარების მაჩვენებელი 35%-ია, ანუ 10-დან დაახლოებით მხოლოდ 3-4 პირს უკეთიან იღაბი, რაც ძალიან დაბალი მაჩვენებელია, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა საქართველო ცუნამის მოლოდინშია. Შეიძლება იყოს დღიურად 60000-მდე შემთხვევა. Დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით, იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში მოსახლეობის 80% გაიკეთებს პირბადეს, COVID-19-ით ორჯერ ნაკლები ადამიანი დაინფიცირდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ორჯერ უფრო ნაკლები გარდაცვლილი გვეყოლება. Თუმცა, როგორც აღმოჩნდა, ეს რეგულაცია ბოდიში და ყველას ფეხებზე ჰკიდია. Რობამ, რომელიც პანდემიას უკვე მეორე წელია ვერ მართავს, სოფლიოში არსებული აპრობირებული რეგულაციებიც კი გააბითურა და ამით კიდევ უფრო დაამძიმა ეპიდემიოლოგიური ვითარება. Imi
ამის გარდა რომ რეგულაციებს აღარავინ აკონტროლებს და არც არავინ იცავს, გაირკვა რომ საბოლოო ჯამში დარღვეული ჯარიმების სახით ბიუჯეტში 76 მილიონი ლარი უნდა შესულიყო. თუმცა ირაკლი ღარიბაშვილმა ყველა ჯარიმა გააუქმა. არავინ ამბობს იმას, რომ ქვეყანაში ისედაც ეკონომიკური სიდუხჭირის ფონზე ადამიანებს უზარმაზარი ჯარიმები უნდა ვახტევინოთ. თუმცა რა უნდა ვქნათ მაშინ, როდესაც ბევრს შეგნება არ ყოფნის და ამ შეუგნებლობის გამო ვიღაც მეორე ადამიანი კვდება. Mașina ratom arsebobs sva sahis jarimebi ratom gvajarimeben rotsa mankanas nasomi martavt ra ganskhoveba arapkhizel mzgholsa da im adamians shoris visats pandemiis dros pirbade aruketia ამით ადამიანებში გაჩნდა დაუშჩელობის სინდრომი, რომელიც წელს ზამთრის კურორტების დამსვენებლებში მკვეთრად გამოიხატა. მიუხედავად რეკომენდაციებისა, დამსვენებლების უმეტესობა არც პირბადეს იკეთებს, არც დისტანციას იცავს და არც თავშეყრისგან იკავებს თავს. ხოლო რაც შეეხება COVID პასპორტებს, მათ შემოწმებას დროს არავინ უთმობს. მიუხედავად იმისა, რომ ესეც კანონია. Am გამოიწვია ეს ყველაფერი რატო არის ახლა ეს შემთხვევების რაოდენობა სამი ძირითადი მიზეზია ერთი ომიკრონის აქტიური ცირკულაცია ქვეყანაში მეორე საახალწლო დღეებში ძალიან გვეყარს ყველას ერთად ყოფნა ხოლმე და მესამე რა თქმა უნდა ის დიდი მობილობა რაც განსაკუთრებით ზამთრის კურორტებთან არის დაკავშირებული დისტანციის პირბადის სწორად გამოყენებისა და თავშეყრის რეგულაცია ყველაზე მეტად ისევ და ისევ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ირღვევა. თუ იმ სტატისტიკას გავითვალისწინებთ, რას ისწრაფითაც ომიკრონი ვრცელდება, ამათობით ადამიანიდან სავარაუდოა, რომ რამდენიმე მათგანი დიდი ალბათობით შეიძლება ინფიცირებული იყოს. მათგან თუ მაგალითად ხუთს სჭირს COVID-ი, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ვაგონში, სადაც ისინი შევლენ, დაინფიცირებენ მინიმუმ 35 ადამიანს, რადგან ომიკრონი 7-ჯერ უფრო მეტადაა გადამდები, ვიდრე კორონავირუსი. Rusis sva shtamebi. Გადავინაცვლოთ ავტობუსში. Სიტუაცია აქაც ანალოგიურია. Თუ აქ ვინმე ინფიცირებულია თანაც ომიკრონის შტამით, დიდი ალბათობით მგზავრობისას მინიმუმ 7 ადამიანს დაინფიცირებს. Თუ აქ რომელიმე სკოლის პედაგოგი ან უბრალოდ სკოლის თანამშრომელია, ვირუს ორ შაბათს, ანუ 17 იანვარს სკოლაში წმინდანს. Და იქიდან გამომდინარე, რომ სკოლებისთვის არ არის სავალდებულო დისტანციურ სწავლებაზე გადასვლა და ბავშვების უმეტესობა სწავლას საკლასო ოთახებში აგრძელებს, სავარაუდოა, რომ ბავშვებში ინფიცირებულთა რაოდენობა საგრძნობლად გაიზრდება. Და თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ბავშვებში აცრელთა სტატისტიკა ძალიან დაბალია, ვირუსის კიდევ უფრო მასობრივ გავრცელებას ფაქტობრივად ხელს ვერაფერი შეუშლის. Საბოლოოდ ისევ წრეზე წავალთ. Შეიძლება ბავშვებმა მარტივად გადაიტანონ ვირუსი, თუმცა ისინი ისევ სახლში დაბრუნდებიან, სადაც იქნებიან მშობლები, ბებიები და ბაბუები, ის ადამიანები, ვინც არც აცრილია და არც COVID-ი გადაუტანია. Რა გასაკვირია, ბავშვებში აცრილთა რაოდენობის სიმცირე, როცა ქვეყანაში ზრდასრული მოსახლეობის 50%-ის კი არ არის აცრილი. Და უფრო მეტიც, საქართველოში ექიმების 20% უბრალოდ ანტივაქსერია. ვაქცინაციის ციფრებისგან განსხვავებით, ომიკრონით ინფიცირების შემთხვევები სწრაფად იზრდება. Როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, COVID დადებით და 45% უკვე ომიკრონის შტამით არის ინფიცირებული. თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს ის, რომ ის ადამიანები, ვინც COVID კლინიკების ინტენსიურ განყოფილებებში არიან, ჯერ კიდევ დელტა შტამს ებრძვიან და სიკვდილიანობის ეს მაჩვენებელი, რომელიც დღეს გვაქვს, დელტა შტამით არის გამოწვეული. თუმცა ომიკრონი ძალებს იკრებს. მომავალ კვირაში პროგნოზირებენ, რომ საქართველოში COVID-19 ახალი შემთხვევების 60-70% უკვე ომიკრონი იქნება. ზოგიერთს შეერა, რომ ომიკრონი დაასრულებს პანდემიას და რადგან მოისმინეს, რომ დელტა შტამი უფრო ძლიერია, ვიდრე ომიკრონი, ჰგონიათ, რომ ომიკრონის შტამს ყველა უსიმპტომოდ გადაიტანს. ხსნათ ეს ყველაფერი უფრო მარტივად. დელტა ვარიანტის შემთხვევაში დღეში დაახლოებით 5000 ადამიანი ინფიცირდება. ამ შტამის ჰოსპიტალიზაციის კოეფიციენტი დაახლოებით 12%-ია. ანუ ყოველ დღე 5000 ადამიანიდან საავადმყოფოში ხვდება დაახლოებით 600 ადამიანი. ამ 600-დან კი მინიმუმ 40 კვდება. რა ხდება ომიკრონის შემთხვევაში? ამ შტამით ინფიცირებულების ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი 2.4%-ია. თუმცა მისი სწრაფი გავრცელების გამო ეს დაბალი მაჩვენებელი სასიხარულოს საერთოდ არ არის. თუ დღეში ომიკრონით მართლაც 60000 ადამიანი დაინფიცირდა, გამოდის, რომ ამ 60000-დან საავადმყოფოში მოხვდება 1.240 ადამიანი. მათგან კი დღეში მინიმუმ 100 ინფიცირებულს დავკარგავთ.
მომავალ თვეებში საქართველოში გარდაცვალების მაჩვენებელი არათუ შემცირდება, არამედ გაიზრდება. Catastrofulat gaჭირდება COVID-inficirebulta საავადმყოფოებში მოხვედრა, რადგან ჯანდაცვის სექტორი კვლავ კოლაფსის წინაშე დადგება. Საქართველოს მასშტაბით კლინიკებში სულ 12000 საწოლის მობილიზებაა შესაძლებელი. Თუმცა დღეისათვის მობილიზებულია 9000, მათგან ამ დროისთვის 4500-მდე ადგილი უკვე დაკავებულია. Ანუ თავისუფალი დაახლოებით 4500 საწოლია და თუ გავითვალისწინებთ ომიკრონის გავრცელების სისწრაფის მასშტაბს და იმას, რომ თებერვლის პირველ რიცხვებში საქართველოში დღეში დაახლოებით 60000-მდე ახალ ინფიცირებულს ველოდებით, სავარაუდოდ ერთ კვირაში ყველა თავისუფალი საწოლი შეივსება. საავადმყოფოებში ადგილი აღარ იქნება და საჭირო გახდება ისევ საველე ჰოსპიტლების გახსნა. Და ამ ყველაფრის გათვალისწინებით, მათთვის, ვისაც გონია, რომ ვირუს ყველა გადაიტანს და გამოუმუშავდება ბუნებრივი იმუნიტეტი, რაც კორონავირუსს საბოლოოდ გააქრობს, ცუდი ამბავი გვაქვს. Ეს ასე არ იქნება, რადგან როგორც ჰომო საპიენსი იბრძვის გადარჩენისთვის, ვირუსიც ასე იბრძვის თავის გადარჩენად. ომიკრონი მხოლოდ ერთ-ერთი გამოვლინებაა, როცა ვირუსმა თავი გადაირჩინა და სხვანაირი მუტაციით წარმოგვიდგა. Მარტივად სამედიცინო ტერმინოლოგიის გარეშე რომ ვთქვათ, ვირუსისთვის, რომელიც ჩვენს სხეულში შემოჭრას ცდილობს, ერთადერთი წინაღობა არის იმუნიტეტი, ან ბუნებრივი, ან ვაქცინით გამომუშავებული. Როგორც ხედავთ, ომიკრონისთვის ბუნებრივი იმუნიტეტი მარტივი გადასალახი აღმოჩნდა. Თუმან მარტივად შემოაღწია ორგანიზმში, ლოგიკურად შემდეგ მოუნდება, რომ უფრო გაძლიერდეს, რისთვისაც სხვა გზების ძებნას დაიწყებს. Და ეს სხვა გზა, მორიგი, ახალი შტამი შეიძლება აღმოჩნდეს, რომელიც იმაზე უფრო რთული და საშიში იქნება, ვიდრე მისი წინამორბედები. Იმ ადამიანების გამო, ვინც ვაქცინას არ გაიკეთებს და ბუნებრივი იმუნიტეტის გამომუშავებას დაელოდება, ამის ფას სხვა შედარებით სუსტი ჯანმრთელობის მქონე ადამიანები საკუთარი სიცოცხლით გადაიხდიან. Თამაში, როდესაც ვიგებთ, რომ 2021 წელს პანდემიის მართვა ჩვენს ქვეყანას დაახლოებით 2 მილიარდი ლარი დაუჭდა, ლოგიკურია კითხვის დასმა: რაში დავხარჯეთ ეს ფული? Თუ მოსალოდნელი პიკის დროს ისევ მოუმზადებლები ვართ, ისევ არ გვეყოფა საწოლფონდი, ხელოვნური სუნთქვის აპარატები, მაშინ რაში გაიხარჯა ამხელა ბიუჯეტი? Ბოლოს, თუ ვინმე ფიქრობთ, რატომ არისო ამ სიუჟეტში ჯანდაცვის მინისტრი? Ალბათ იმიტომ, რომ წელს ერთადერთი განცხადება გააკეთა და იქაც ჯანდაცვის სამინისტრო თავდაცვის სამინისტროში აერია. Ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეიდან ჯანმოს ადგილობრივი ოფისის და ჯანდაცვის სამინისტროს თანამშრომლების მიერ დაკომპლექტებული მობილური ჯგუფები ახდენენ ჰოსპიტლების ადგილზე მონიტორინგს. რთულია ჯერ ქართუბანკიდან თავდაცვის სამინისტროში გადასვლა, შემდეგ თავდაცვიდან ჯანდაცვაში. არაუშავს ალბათ მალე მიეჩვევა და გაერკვევა სიტუაციაში. მანამდე კი პანდემია თავისთავს მიხედავს და ჩვენი მთავრობისგან განსხვავებით მორიგი პიკისთვის უკეთესად მოემზადება.